ნაციონალური მოძრაობის ექსპერიმენტმა სახელწოდებით საქართველოს ეკონომიკური რეფორმა განიცადა სრული კრახი. უმუშევრობა მატულობს, ფასები კატასტროფულად იზრდება, ინფლაციამ გადააბიჯა ყოველგვარ ზღვარს. ამ ექსპერიმენტს თავისი ავტორები ჰყავს და მათ პოლიტიკური პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე უნდა აიღონ. პასუხისმგებელია მთელი მთავრობა პრემიერის მეთაურობით, ამიტომაც ქრისტიან დემოკრატები ვაყენებთ საქართველოს მთავრობის სრული შემადგენლობით გადადგომის და გადაყენების საკითხს. რატომ გსურს, რომ მთავრობა გადადგეს? მთავრობა უპირველეს ყოვლისა უნდა გადადგეს იმის გამო, რომ მოკლებული არის პროგნოზირების ყოველგვარ უნარს. იმის გამო, რომ თავ პრემიერი გილაური, ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც აზრის, აზროვნების, გონიერების, ანალიზის სამინისტრო უნდა იყოს და წინასწარ ახდენდეს პრევენციას იმ საფრთხეებისა, რომელიც ქვეყანას ეკონომიკური მიმართულებით შეიძლება ჰქონდეს. ყველაზე გვიან მიხვდა იმას, რომ თურმე მსოფლიოში ინდოელებმა და ჩინელებმა ხორბლის პროდუქციის მირთმევა დაიწყეს. ეს გავიგეთ მას შემდეგ, რაც ამ ხორბლის პროდუქციამ ჩინელების პირს კი არა უკვე მოსანელებელ ტრაქტს მიაღწია. მანამდე ვერ მიხვდით და ვერც ვერანაირი პრევენციული ღონისძიება ჩვენ ვერ გავატარეთ. ამ დღეებში პრემიერ გილაური და მანამდე პრეზიდენტი სააკაშვილი გვიყვებოდა სამომავლო ლეგენდებს 2015 წლისათვის საქართველოს აღმშენებლობასთან დაკავშირებით. ბატონებო, როგორ გენდოთ ამ სიტყვებზე და როგორ ველოდოთ კიდევ 2015 წელს, როდესაც თქვენ ესე შორს კი არა, აქვე ცხვირწინ ვერი ხედებით. საქართველოს მთავრობა უნდა გადადგეს იმის გამო, რომ წლების განმავლობაში არა დააგდებდა ჩვენი ქვეყნისათვის სოფლის მეურნეობის განვითარების მნიშვნელობას. მე ძალიან კარგად მახსოვს, როცა სამი წელი ქრისტიან დემოკრატები და ბევრი თქვენი ოპონენტი ვიძახდით იმას, რომ სოფლის მეურნეობა ქვეყნის ეკონომიკური უსაფრთხოებისათვის ერთ-ერთი ყველაზე წამყვალი და მნიშვნელოვანი სფერო არის, გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ ჩამორჩენილებო, თქვენ გოიმებო, თანამედროვე სოფლიო ეკონომიკური პროცესების და ტენდენციების გათვალისწინებით, რაღა დრო სოფლის მეურნეობა ჩვენ აქ ინდუსტრიულ ცენტრს და საფინანსო ოაზის ვაშენებთ? სინგაპური უნდა გახვდეთ და ჰოკოგიო. ეხა ვინ არის გოიმი და ვინ არის დროის განზომილებაში აცდენილი პოლიტიკური ძალა? ჩვენ